დამაკის ხა ხო ფული ჩამართვის ვაი მი დავიდე 70 გვაქ 2000 პლუს კოინი ზედ ვინ შემოგვერცდი დავიდე წავიდე მეგა ბოხსნი რა მოა აა ხო 19-ის არა 37 ლარს ვიყიდე 2 მეგა ბოქსი და 170 ჯემი ხო ხო ჰე მიდი მითხარი ამოვა ამოვა გაჯეტი ბიჭო ორი ლეგენდარი მჩაბარი მომვიდნენ მაგის ამბით მეგობრებო მე უბრალოდ ნუბიდებ თამაშებთ ბრაულის დასწობას მაიმუნებობებს მოკლედ ვითამაშეთ power plays საერთოდ არ მომე power plays მოთამაში ალბათ მე ხუთი თამაში არის ხეთა ვერ მოგიწევ არ ის იქნა მიწინო მოკლედ power plays ალბათ მე ხუთი თამაშობ ძალიან შვიათი მოთამაშე ვარ როგორც მიხვდით საერთოდ არ თამაში ყომი რა სიმართლე გითხრათ რაღაცნაირად ვერ ვუმყავ მაგას შეიძლება აწი და უმყავ რა თქვენ რა სპიკერ თქვენ რამდენი თამაშობთ ხომ რამდენი არ თამაშობთ ხომ power plays გამაგებინ თუ შეიძლება კარგი ვითი ვითამაშეთ crow surge კიდევ მიყავს ნუ power-ის მიხედვით დავალაგოთ და გავიგეთ პეჯში ვისი წაყვანა შემიძლია power level-ი ბლომად უყოლია ცხრიანები ისე მაგრამ ვითი ვითამაშე შელი მეზარება რაღაცენირად არ ვიცი პეჯში შელი ხო რა ვიდი ყოფში ნიტა კოლტი ჯესი აუ ჯესის გადაუგდი სუპერი მერე გამოიცალე რაღაცა მესარება ბაბუ კიდე უმიზე გამოუმიზნე ქრო იქნება კარგი ვარიანტი თუ შელი ქრო თუ შელი ქრო თუ შელი ქრო რა რა ბედაჩი მე შელი შტო შულონია ვაცი მაში შელი ჯობია შელი რა თქმა უნდა ხახნა წავიწყეთ მაგარი სიტყვაში ჩაიწერეთ აბა ვიყოს ბროკი სერიოზულობა ბროკშენზე ფიქრობდი ხო არა ვიციოთ საცახვედი აქვს ხუთი ავიღე ჩინებო აი ოჩა გენიუსი ვიღაცა რაშები მასტერ ერიქსონი სონი ერიქსონი ხა შენი ხა სონი ერიქსონი ვისაც გაიგეთ კომენტარებში გამაგებინეთ ეგ არის უძველესი ტელეფონი აი სენსორი არ იყო რა ხილაკებიანი ტელეფონი იყო რაღაცა სწაული ისე მაგაზე რაღაც თამაშებს თამაშობდი სერიოზული ის იყო რა მე სონი ერიქსონი გეიმერი ვარ ვინც არ იცოდი დღეიდან სონი ერიქსონი გეიმერი დაბიძახეთ რომ მივდნენ შატომ დაიწერე უბრალოდ ნუბიო სორი ინექსონზე რო ვაგებდი მაგიტომ რა ცუდად თამაშიებდი წავიდა რა ხდება ის ნიტა არ ვიცი სადა პრინციპში კაი გაჯიტი იყო რომ მოხედრო და ელ პრიმოსგან ეს ელ პრიმოს გაჯიტი ვერ დაუმღამი ვაფშე ვერ ვარტყო ხოლმე და რაში მინდა თორე გავარტყი ვიღაც ნიტა იმალება დაბლა ხო ახ იმალება მიდი და გაიგე და იპოვე ვერიპოვი ისე ამ power play-ში solo showdown-ი არის ის თუ მარტო duo showdown-ია ხოლმე გამაგებინე თუ შეიძლება. რატომაც გონერ სოლო არ იქნება, ხო? ალბათ რადგან სტიმერობა და რაღაცა თუ არის მაინც სოლო. თიმერობის მიუხედავად. ლოგიკური იქნებოდა რომ არ იყოს რა, მაგ თიმერობის გამო. კაი, 10-იანი ნიტა არის მარცხნივ, სხვაები შევმოწმო, ნიტა კი არა, ლეონია იყო. დები. ზანიჩი თუ მშამ ლეონი, უნდა მოვიკალე, ატო ვერ მოკლა ვერ გავიგი. კარგი. იყო ლეონი, გასაგებია. არ უნდა შეგამეორება პრინციპში. ნიტა შენობაში. გაიო, всё, დუდორჩით. არა. აა, მოიცა. აა, ლეონი სხვა გუნდის წევრია? მე მგონა ნიტა და ლეონი იყვნენ ერთად. რომანია ხთქო ვიფიქრე. აუ, შენობაში. მოიცა, პოსტა ლეონის კონსოლში რა მეტინება? აა, მიდი მიხედით რა ერთმანეთს, ამდენი ჯერ უნდა მოგკლათ. წესო თუ ვერ გავიგე ვინ ვისი გუნდის წევრია. ვინ ვისაშია. ვერ გამიგე, აუ, სო დუო. არა, შელი ძამაგრობა გაახდინს, ახლა. ჯიმერისულობა გაახდინს. ვაში ხო არ ავიყანო საფუძი. არა, მგონი შეიძლება. წავიდე 24 პოინტი დავითრიეთ. წინ კიდევ 3 თამაში გველის, ხო? ეს პოინტები მიოტებს ამებს, ხო? სტარ ფეიმებს, სტარ პოინტებს. როგორც ვთქვი, როგორც ვიცი, ფასორდ. დოდიში მიმოტებს სეზონი. აა 10 დღეში მორჩება. ყოველთვის სხვადასხვა თამაშები არის და მე ბოლოს ამ დღეს გიქნება იმდეს მოგცემს, ხო? ხო იგრია თუ არ არის იგი? გვინი იგი. აბა უკვე იყოს ტოპში. BTG نيكოლოზი თამაშებს ხოლმე თუმე ყოველ დღეურად. თქო აი ვინ თამაშობენ იგი იქნება ტოპში რა. აჰა. სხვა გიო თამაშობს შემი კლუბის წევრი. ესე იგი ეს არის. პრივიუს ლიგ რა არის? და რასნიშ პრივიუსლი power base you find point ეს საქართველოში თუ მოხდები ტოპებში მაგის მიხედვით და თუ გლობალისა წესით გლობალის იქნება არ მგონია საქართველოსი ამდენი მისი ნახო გლობალი ბოლოს შეიძლება წერებში კარგი აა პრივიუსლი ის იქნება
თლიანია მათი დღის ამბავია, ხო? და ეს არის აქამდე რა თამაშებიც ჩატარდა ისინი. აა და გასაგებიაო, ვიცი ჩინი კანახი ნაკვდება powerplay-ს თუ. წავედი შემდეგი თამაშები გვა. All teams again should begin. Leon შენობა შენ მიდი ისე Leon რა გაკეთე? აუ ისე წავაგეთ. მიდაピრ ხდები რა შენი შენი ისე რაღაცასო გააკეთებს და პიდაპი მიგახვედრებს რა და როგორ ჩაივლის ამაში. მიდი power-ები მაინც აკრიფე. კუბები მაინც აკრიფე. რაც უფრო მაღალ power-ი კეთე, რაც უფრო მაღალ point-იანი ხარ, უფრო კარგებს შეგახვედრებს, ხო წესით? ანუ რაღაც სტატისტიკის ამბავი ტყუილად ხარ ექნება. აა, დერილო მოიხო და? Ну, დერილის არც მეშინია, ხო შემოვიდეს ვარაფერსო მისას პრინციპში. Gling gling. Jo kim gling gling. Gen shiliko. Recipe-ები შენობა. Superimako, მე Superimako, ეს მაიკი რა თქვიდაო? აუ ლეო გამი გაქცევებსა კეთებში. თუ კვდები მე მაინც მომეცი შენი ბავე. თუ კვდები კუბიკი მაინც დამიტოვე. მაგ ბალის მოშერება кайდია პრინციპში. აი ხან შელიკო მან. რაგინ ინფორმაცია მომიგოროა რა ლეონო. შელის აღო? ესე უნდა გიქნებოს და. ლეო მიარტყი ეხვეწები. მადლობა. ერთი საათი მიждდებდა. აა ბოდიში. ა ლოგინში ჩემი კაი. წამოდი 12-იანი მაიკი არ გვინდა. ნამდვილად არ გვინდა არანაირად. აქვე იმე ხართ, არ ხართ? საწავიდნენ აი მარცხნივარი ყო ვიღაცები? ხო, მარცხნივარი ნიტა. მოდი ეგინი მოვიშოროთ, რომ დუო დავრჩეთ. ნიტა შენობაში. ჰეი მაიკ, მოიშორე. მაიკ შენობაში. შოუ ის დარჩა და ეგარ. დუო. სად ხარ ლეონ? ეხა ბძოლა დაიწყება მაგარი. ო მაიკა მოკკლა უკვე. ანა რაჭი. მაი კარგა მარტყა. კაფიცებ არ გამარტყა. მიდი ლეონ გეხვეწები მიარტყი. გინეცოლე ბრაულ ლეგენდ შენუბაში. 94 პლუს. შო ეხა პრომო თამაშები თუ მიჩიტები ხახო ნელ-ნელა პრო ლიგაში ავდივართ. რაღაცა სწავლების გავაკეთებთ. წავიდე ბოლო თამაში. ა 5-ზე ჩეთავდება და ახლა დაიწყება ხო წეს. ხახო უცხედავთ ბრაულ ფასი ხდება. აქ მეგა ბოქსი გველოდება. წინ სერიოზული გახსნებია. ეს ის ეკონცევა, ის ეკონცევა. წავიდე შემდეგი. ნანი? რატომ? წავიდე ნახოთ ნანი რა სიზავს. ანუ ნუ იმ ლეონივით არ იქცევა თითქოს. უფრო ხა, პრინციპში შეხავ ხო პროვებთან თამაში, უკვე აღარ ვარ დაბალ ლიგაში. მაგარ მოთამაშებთან შევდივარ უკვე. ნახი რა მოვიხოდეთ მე და ნანი. ყუთები დავითვლით ბლომად რასაც ქვია. მარჯვნა მიიყო ა ბი არის. აქ პენი. პენი უბრალოდ. ნანი кайია გარტყა. მე ლე ვერავის ვერ გავარტყებს და სუპერ იმჭირდება. ვის გავაკიდოს ნანი? ო ელ პრიმოს ვასერიერო. პენის თუ გავეკიდებოთ შეიძლება დებილობა სახელი აქვს რა. აბა ვინ არის? ა ბიბი. მაგარი ნახე სუპერი ფაქტია ჩემი უკვე რაღაცა სერიოზულად მოხდა ეს მაიმუნი შელიკო ორ გარტყმაში სუპერი საშინლად სიძლიერეა თათო გააძლია ეს ესე ძან ალბათ გაჯეტის გამო რომ გაჯეტი დიდად რამის არ ნიშნავს თვითონ შელი ის მაგრამ ბევრს ნიშნავს ჩემი ზეთ გაჯეტიც შენიერი ნანი აღარ მაქვს სუპერი ო სადვიდის არე ბძოლო მარტო გეხვეწები არ მოკვდე. კაი, იყოს ბია თუ გინდა მოკლდ ბია. ვინ ხართ? ის შელი ნახე საიდან გამოწერო. მაიმუნი. ვინ ვისი შელია ესე? ვისი შელი ხარ შენ? აა, დუ არ დარჩა, ცოცხალი იყოს ვიღაც. ვისი შელი? აა, იმზი შელია, ხო? და ბიბი ჰელ პრიმო იმზი შელი, გასაგებლარ. BBL პრიმოს მოშარება უფრო მარტივი იქნება მგონი. აი, ახსენ იმზმა მოხსენ ის. რა თქმა უნდა, ეს უფრო მარტივი იქნება. BB ხა დიდი ხანი იქნება მარტო.
მაგრამ ეს შელი ძალიან ცუდი არის ე. MZ შელი, ну, პრინციპში BB მოკლავთ და მე MZ შელი? არა, ნანი სხვა რაღაცას ფიქრობს აშკარად. ისე არ ფიქრობს როგორც მე. ეტყობა აშკარად თამაშზე. კაი, გადავფ MZ შელისთან არ დავრჩით ე. სავე BB პრიმო იშერებ. წავი BB პრიმო შერებ. აქ ცუდა მოიქეცი ნამდვილად. არავში, თუ დავრჩით. Ну, всё, არავში. I don't shows, I don't shows. სანიეთ არ გამოვიდოდა. Ну, შეიძლება პეციში MZ შელის წინამდე წასვლა, მაგრამ ყველაზე კარგი იქნებოდა ნანი რომ გამოყოლოდა თავიდან მე მოგუშერებინა BBL პრიმო, მაგრამ არ გამოვიდა ეგეთი მაიმუნობა. არ უნდა გამოსცეთ ხახში. ძალიან მაგარი შემოთავაზა 37 ლარი და 40 თეთრად 160 ის ხო მაგ? ხო. 160-ის მასა თუ იყო 160 2 მეგაბოქს და 2000 პაკო ბიფს. წავიდა. ნახოთ რა გამოგვივა. ოო, მაგარი. დამაკის ხახო. ფული სამართო ის. ვაი მი. დავიდა 170 გვაქვს. 2000 პლუს კოინი. ზედ ვინ შემოგვერცდი? დავიდა. წავიდა მეგაბოქსნი რა ამბობა. აა ხო. არა. 37 ლარს ვიყიდე 2 მეგაბოქსი. და 170 ჯემი. ხო, ხო. ჰე, მიდი, მითხარი ამბობა. ამბობა გაჯეთ. ბიჭო, ორი ლეგენდარი ნიჭი ბარი მომვიდნენ რა. არაფერი, ხუთია. ერთი ხუთია, წავიდა მეორე გვინდა უეჭველი. მეორე ხუთია გაჯეთია. წავიდა. აბა. მეორე ჯია ხარ შემოხვიდე. გაიგე? მეორე. გაგიქხახ ხო? 99-ზე ვართ. ეს თირამი ყოფილა powerplay. Ну, ვითამაშებ ხოლმე რა პიცი შეგასართობია მაინც. იდეა თასები როგორ გაკდება, კარგი რამეა, მაგ ხრი. შეიძლება ისეთი პრობლემები თამაში, რომელზეც არ გინდა 4 თასები და გაკდეს და უბრალოდ გაერთო. ამიტომაც powerplay. მოკეთ, სულ ეს კოლი ნიუქს მოვიწევთ ვიდეო, თუ მოიწევთ არ დაგვიწევთ, მაგეს ლაიქები, არხის გამოწერა, მაიმუნობები. შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა, ჰა.